ვიცი ნაივანიშვილის წინააღმდეგ ჯარიმის გადაუხდელობის გამოიძულებითი აღსრულების პროცედურები იწყება. აღსრულების ეროვნულ ბიუროში თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი საახსრულებლო ფურცელი უკვე შევიდა. საახსრულებლო ორგანოში განმარტავენ, რომ პირველ ეტაპზე ივანიშვილს დააფრთხილებენ 7 დღის ვადაში მოახდინოს გადაწყვეტილების ნებაყოფელობით შესრულება, რომლის დასრულების შემდეგ იწყება იძულებით აღსრულების კონკრეტული პროცედურები. ივანიშვილს სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმის გადასახდელად ბადა გუშინა მოეწურა თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანიშვილი ჯამში 74 მილიონ 325 ათას 65 ლარით დაჯარიმდა.